წელს ხუთი ჩემპიონი ყავს და ერთი მეორე არის. და სამი მესამე. შენი გამარჯობა ხო გიხარია, მაგრამ შენი მეგობრები და შენი ძმა კაცები გამარჯობა ორჯერ მეტი გიხარია. მე ვარ კონსტანტინე მეტრიაშვილი, 14 წლის. რატი ევაზაშვილი, 13 წლის. მაისურაძე ნიკოლოძი, 15 წლის. გიორგი წურიაშვილი, 14 წლის. დავით ბაბუკეშვილი, 14 წლის. იო. მომავალი ოლიმპიური ჩემპიონია ეს კაცი და იმას. ერთხელა ოჯახური გარემოა. ყველა გარემოს. ყველაზე ტექნიკური. ყველაზე საყვარელი კაცია. ყველაზე წესიერი. მოწესრიგებული და ჩემი ძმა კაცი ამიტომ ყველაფერს. ყველას გვინდა რომ აი ამ კაცმა ყოველ წელს მომატოს თავის შედეგებს და ბოლოს ოლიმპიური ოქრო ჩამოიკიდოს და ვсё. აგიაროთ. Ну, ჩვენი დარბაზის აღზრდილი გახდება კიდე ერთი ოლიმპიური ჩემპიონი. აბა ველოდებით ოლიმპიურ რა რაც. იო. მამა. რა თქონა, კარგი ძროა იყო მასთან საუბარი და შეგება. და დიდ მადლობას ვუხდი ასეთი мотиваციისთვის. მოტივაციას მაძლევს ყველა სპორტსმენი, რომელიც ამ დარბაზში ჭიდაობს და ჩემთან ერთად შრომობს. მაგალითად, გენო ჩვენთან დარბაზში ვარჯიშობს ხოლმე. ხინჩეგაშვილი ჩვენთან ვარჯიშობდა და ძალიან დიდი სტიმულები არიან და მინდა რომ მაგაც შედეგები გავაუმჯობესო და ბევრი რამე მომწონსა. თუნდაც სიყვარული ერთმანეთის მიმართ. იმას ანიშნავს ჩვენ ლეიბზე ტრები გვაქვს, მაგრამ გარეზნები გვაქვს ყველა. რო შემოვიდივარ უფრო სხვა გარემოა რა ჩემთვის. ძალიან ძალიან მომწონს ეს გარემო. მეორე ოჯახია ჩემი. ყველა საერთ თავისი გართობა, მაგალითად, ზოგს ტელეფონი, ზოგს კომპიუტერი. მოჭიდავეებისთვის ეს არის ჩვენი გართობა, ვარჯიში და ჩვენი თავის გაძლიერება. ჭიდაობა არის რა, ცხოვრება. ჭიდაობის გარეშე არ შემიძლია ჩვენ. ჭიდაობას აქვს თავისებურად რაღაცნაირი დაძაბულობა, რაღაცნაირი ყოველას თავისი მიდგომა უნდა. ყველა მოჭიდავეს აქვს სხვადასხვანაირი სტილი და უნდა ეჭიდაო, მაგას უნდა მოუფიქრო, როგორ უნდა ეჭიდაო. და ეს ყველაფერი მიზიდავს მე. ჭიდაობას პირველად მოვხდი 9 წლის ვიყავი. პირველ დღეს თითქოს არ მომეწონა ვარჯიშიდან გამომდინარე, მაგრამ დროდადრო შევეჩვი. საკმაოდ რთული ვარჯიშები იყო გასაკეთებლად. და ცოტა დამობნია მან. საერთოდ ყველაფერი რთულია ჭიდაობაში. ჭიდაობაში რომ მოდიხარ, ყველაფერი ზუსტად უნდა იყოს. თუნდაც ვარჯიშის მერე საერთოდ ვარჯიშს მოჭი, მე ახლა უნდა დაიწყო ისე ვარჯიში და ეს. როასაძე ვგები, ვიღვიძებ. შემდეგ მივდივარ სკოლაში. სკოლა მიმთავრდება 12-დან 1 საათამდე. შემდეგ ვამზადებ გაკვეთილებს და 5 საათზე მოვდივარ ვარჯიშზე. ვარჯიშის შემდეგ შეიძლება ძალიან დიდი ვარჯიშიც გამოგივიდეს, მაგალითად 8-9 საათამდე დავრჩეთ და შემდეგ რა შემდეგ მივდივარ სახლში და აღარაფერს თავი ვაღარ მაქვს, ვიძინებ ხოლმე. სკოლიდან მოვდივარ ინგლისური, რუსული, მათემატიკა, სხვა საგნები. მე ვარჯიშზე მოვდივარ. მე ვარჯიშზე რომ მივდივარ, ისე გაკვეთილებს სწავლობ და ვიძინებ. რთულია, არის დრო, როდესაც ისა რა ქვია, ხან ჭიდაობას უნდა დაუთმო, ხან კიდე სწავლას. ორივე ერთად რთულია შეათავსო, მაგრამ თუ მოიდომებ სკოლაშიც კარგად ისწავლი და ჭიდაობაზეც ბევრი წარმატება გექნება. როდესაც შეჯიბზე გამოიმარჯებ, მე უკვე ხდები, რომ რა მაგარია, რომ ის დრო დაუთმე ჭიდაობას და არა გარეთ გასვლას. ერთ-ერთი ჩემი ყველაზე დიდი წარმატება იყო საქართველოს ჩემპიონობა. ეხლა ჩატარდა ოზურგეთში 15 წლანდელები
და მან დვიჭიდავე, ჩავატარე ხუთი შეხვედრა, ხუთიდან ხუთივე მოვიგე და დავიკავე პირველი ადგილი. რასაც შემზადებოდი პირველი დღიდან ვარჯიშის შემდეგ დამიფასდა ამ შეჯიბრისთვის შემზადებოდი ჩვენი დარბაზი ყოველ ამ შეჯიბრისთვის შემზადება, ჩავატარე ხუთი შეხვედრა, ხუთივე წარმატები დავასრულე, გახდი საქართველოს ჩემპიონი. რავი, საქართველოს ჩემპიონატი იყო მაინც და ნერვიულობდი რა, განცდა მქონდა. ჩემპიონი გახდე, ძალიან მიხარია, ძალიან მაგრამ მიხარია. კარგი შედეგი იყო ჩემთვის. პირველად გახდი საქართველოს ჩემპიონი. არა, გამოხატით, ვერ გამოხატე, მაგრამ ძალიან გამიხარდა რა თქმა უნდა. მაგდრომას ვერ ახწე, იმიტომ რომ ძალიან გიხარია და ხვდები რომ შენი შრომა გიფასდება. და 68 კილოში დავიკავე პირველი ადგილი. ჩემს თანაგუნდელს შეხვდი ფინალში კოსტეს კოტეს. ეხლა 2022 წელს ვერცხლი მოვიგო. ჩვენ გვაქვს ეგეთი ლოზუნგი, რომ ყველაფერი რაც დარბაზშია, ტოვებთ გარეთ, დარბაზის გარეთ, რო შემოვიდივარ ერთად ვართ, ან მაინც ძვაკაცები ვართ რა თქმა უნდა, მაგრამ ერთმანეთს უნდა შევხედოთ როგორც მტრებმა და უნდა ვიბზოლოთ ბოლო წეთამდე. არ არის ნიკტა ტატამზე რო შედიხარ, არ არის რომ ჩემი ძვაკაცია და მოვაგებინე. ეგეთ რაღაც არ შეიძლება. არა, ხელი შექნევა აღის. შენ თავზე ბევრი უნდა იმუშაო და ალბათ შესომებზე უნდა იმუშაო, რომ გამოასწორო და უფრო კარგ შედეგს მიაღწი. შეიძლება გაინიცადო მარცხი, მაგრამ ამ მარცხის შემდეგ ყოველთვის კარგი რამე მოხდება. უარ უნდა დაანებო თავი და არ უნდა დაგიდე. ეს ყველაზე დიდი სირთულე ამ სპორტში არის, რომ შეიძლება დაგეზაროს. მაგრამ ის მუღამი არის, რომ როდესაც ბევრი ვარჯიშებ და იმას მიზანს აღწევ და ამას აქვს ყველაზე დიდი აზრი, რომ შრომა ყოველთვის ფასდება. პირველ რიგში მინდა ჯერ ევროპა მოვიგო, რომელიც ახლა ზაფხულში ივლისში უნდა ვიჭიდაო და შემდეგ კი ვაპირებ მსოფლიოს და ოლიმპიადის ოლიმპიური თამაშების მოგებას. ყველაზე დიდი მიზანია, რომ რა ვიცი, ჯერ ოლიმპიადის ჩემპიონობა და შემდეგ რამდენჯერმე. ეს თეიგო მიზანია, რომ დიდი მოჭიდავე გავიზარდო და მისთვის ყველაფერი ვაუბრო. რა თქმა უნდა, დიდი შედეგის მიღწევა მინდა, ამიტომ ვაკეთებ ამდეს. ამდეს რო არ ვაკეთებდი, ეს შედეგიც არ მექნებოდა. საკურველია. ჩემ ყველაზე დიდი მიზანი არის დავწერო ისტორია და გავხდე ოლიმპიური ჩემპიონი. ერთხელ თუ გავხდები იქნება ძალიან მაგარი, მაგრამ შემდეგ ორჯერ კიდევ რომ მოვიგო, ჩემთვის იქნება უმაგრესი შედეგი. ეხა 3 მინუს არის რუმინეთის ტურნირი, მან ჩემპიონობას ვაპირებ. შემდეგ 16 ივლისს არის ხორვატიაში ევროპის ჩემპიონატი და იქაც აუცილებლად ჩემპიონი უნდა გავხდე. ჩემი აზრით არასდროს არ არის, რომ იყო პატარა ჭიდაობისთვის. ჭიდაობისთვის შეიძლება 4 წლიდანაც კი მოხვიდე და თუ ისრომებ, მაინც ყველაფერი გამოგივა და არ უნდა დაზოგვა ამ ყველაფრისთვის.